ზუგდიდს დღეს საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტობის კანდიდატი ლევან კობიაშვილი სტუმრობდა. წარსულში სახელოვანმა ფეხბურთელმა ბაიას ბაზა დაათვალიერა. ადგილზე გაიცნო კლუბის ინფრასტრუქტურას და კლუბ ზუგდიდის ხელმძღვანელისგან მოისმინა არსებული პრობლემების შესახებ. ლევან კობიაშვილმა მის საპრეზიდენტო პროგრამაზე ცისაუბრა და აღნიშნა, რომ მისთვის უმთავრესი და პრიორიტეტული ეროვნული ჩემპიონატი და ჩემპიონატის გაძლიერება იქნება. კობიაშვილის განცხადებით არასწორია მიდგომა, როცა კლუბები დაფინანსების მხრივ არათანაბარ პირობებში არიან. მისი თქმით, სასურველია, თუ გერმანულ გამოცდილებას გაითვალისწინებენ და გერმანული მართვის მოდელს დაამკვიდრებენ ქართულ ფეხბურთში. ძალიან მნიშვნელოვანია, თუ ვიცოდეთ, თუ რა მდგომარეობა კონკრეტულად გუნდს, რა მდგომარეობა ზოგადად რეგიონში ფეხბურთის მიმართ, მაინტერესებს რა ინფრასტრუქტურა და ასე რომ მნიშვნელოვანია ჩემთვის ეს ყველაფერი, არა მარტო ჩემთვის, ეს ზოგადად ფეხბურთისთვის სამნიშვნელოვანი. თუ კონკრეტულად მეკითხებით, ანუ ჩემ სტრატეგიას ხედვას მე განვაცხადე და ეხაც ვიძახი, რომ მე ვხედავ ერთ-ერთ მიმართულება ჩემ სტრატეგიაში არის ეროვნული ჩემპიონატი, ანუ კლუბების განვითარება, მათი როგორც ფინანსურად მყარად ყოფნა და რასაკვირველია ინფრასტრუქტურა, იმიტომ ინფრასტრუქტურის გარეშე რასაკვირველია ვერ განვითარდება. საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტობის კანდიდატთან შეხვედრას ბაიას ბაზაზე კლუბის დირექტორი გელა ინალიშვილი და ზუგდიდის მთავარი მწვრთნელი ბესიკ შეროზია ფეხბურთის გულშემატკივრებთან ერთად ესწრებოდნენ. ლევან კობიაშვილთან შეხვედრას ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებიც დაესწრნენ. ჟურნალისტების კითხვაზე, ხომ არ ხდება ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტის არჩევნებზე ხელისუფლების ჩარევა, კობიაშვილის განცხადებით: მე მგონი, თქვენი კლუბი არის მუნიციპალიტეტის და ასე რომ მათ ინტერესიცაა ზოგადად ფეხბურთის განვითარება და დარწმუნებული ვარ, ყველა ადგილობრივი ადამიანის, გულშემატკივარის თუ მოქალაქის ინტერესია, რომ თქვენ რეგიონში თქვენი კლუბი იყოს ძლიერი, წარმატებული, რომელსაც გააჩნდა თავისი ინფრასტრუქტურა და ასე რომ მე მგონი ყველა ადამიანის ინტერესში უნდა შედიოდეს და ჯერავსო თქვენ ინტერესით შედის ეს. საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტის არჩევნები 3 ოქტომბერს გაიმართება. პრეზიდენტობის სავარძლისთვის 3 კანდიდატი იბრძოლებს: რევაზ არველაძე, მამუკა ყვარაცხელია და ლევან კობიაშვილი. სამივე პრეზიდენტობის პრეტენდენტი ქვეყნის მასშტაბით შეხვედრებს საფეხბურთო კლუბებთან განაგრძობს.